მაკა მოვედი გენაცვალოს თამაზი. ეს რა არის? რა? ეს რა არის? ეს რა მაიკი ხარ არის? ეს ქართული მაიკა არის? ჭირკვით ზუზუ ყველაფერი გიჩანს, ბიჭო, ნორმალური ხარ? მაკა, ერთი პოპულარული რო გაქვთ, იმედი შენ ვერა ხარ, ბიჭო, დარბაზი, პოპულარული ქუჩაში ხარ, დარბაზში არა ხარ. ჰაერი შემდის გამივიტოვხარ, გემრიელად. შენ ტვინში გაგდის ჰაერი, შენ ტვინს და გამოგდის, რა არის ესე? წადი გამოიცვალე ეხა, ნერვები არ მომიშალო. როგორი გინდა, თმე კი არ დავჭერი. თმები ხო გაქვს დასასავი და ეხლა ეს კიდე წადი ბიჭო, გამოიცვალე. აი ტრუსიკიც რო უცე, ეს შეხედე რა, ქელვინ კლაინი. მიდი წადი გამოიცვალე, წადი, წადი. არა, კი მაგ გამოსაწველი, მაგრამ მშვენიერია რა გინდა? შენ ვერა ხარ, ხო სპორტულ დარბაზში ხარ თუ სტრიპტიზ ბარში, მიდი. რაიმე რა. არ არის სადარბაზო ჩასაცმელი. შენ ვერა ხარ, ხო? ვის აცვი, აბა გახედე ერთი, გახედე, აბა ვის რა აცვი. ესენი არ არიან ზვეზდები, რა. ზვეზდა არა, კვახი, მიდი ერთი, მიდი, დავაი გამოიცვალე. აი მე ვით ვეღარ გამოიცვალა? თაზო! რა სიროჟები? ეს კაია? ეს კაია, სავარაუდოდ კაია. დაიხუცნე სიცილს რო შევიდა. შენი ხო ისეთი გეცვა. შენი ხმა გაიგეს და როჟა რატო დაწერე ეხლა როჟა? რატო აღარ აქვს ბედნიერი სახე? შემოგაგრძელო თუ არაო? დილას ება მეთქა რომ მოვდიოდი რომ რა არის გაგარტყესო რა საფათიო. მე მეგონა მოდური რაღაცა ჩავიცვი 30 ლარი მაქვს არ გადახდი. 30 ლარად რა მოდური უნდა გეყიდა? მაიკაში მე მე მეციხდი 30 ლარი. აბა 180 ლარი, 120 ლარი. ძალიან აღარ შენზე ნაწყენი. რატო? როგორ მინდოდა ეხლა დღეს მაგით მევარჯიშ არა? რატო რა მნიშვნელობა აქვს რა გეცმევა? განსხვავებულად მეცმევა მაგა. განსხვავებულად ივარჯიშე, მაინც ლაქლაქებ დადიხარ აქეთ-იქი და აზრი მითხარ შენი ვარჯიშის. მინდოდა რომ ვარსკვლავი ყოფილიყავი მე. ვარსკვლავი არა კვახი ეხა მომინდომა რა. აი მე ყველა მე მიყურებს. ნეტა რას მიყურებენ ეს ინდოელებს რომ მიმიყურებს რა გეგონი. ესმის ძალიან ქართული. ხო, იმიტომ გიყურებს რომ წვრანად გაწვია. ხო, ინდოელები დედი ქართული ესმის? კი. მე კი რას მიყურებენ? აქეთ გასწავლიან კი კი იმ დღეს. ძალიან არ გაბრა რაც გამომაცვლი ხა ეს ის და სულ აქ სულ მაქვს მოჩენილი სულ ეს მაქვს. და იყიდე მაიკები მილიონ ტრის და. რამდენი მაქვს, რამდენი სულ ხო და იცვალე სხვადასხვა ჩაიცვი, რაღაცის დაფლეთილი ჩაიცვი. მეთქი განსხვავებულად მეცმევა მეთქი დღეს. ჯინსებით შემოსულიყავი, ბარემ მიდი. არა, ჯინსებით არ შეიძლება შემოსული. მართლა მაგ მაიკით ვინ გითხრა რომ შეიძლება? შენ რაღაცები რომ დამექ, იმიტომ რომ ჩემ პერსონაჟებში ყველაზე განსხვავებული მე ვარ. გაიგე? არა, განსხვავებული არ არსებობს. განსხვავებული ხარ ხო, ღორივით აჭამ. რაიმე რა. აგერ ჩავედი კაფეში თაზო იყო, ჩავედი იქ თაზო მჭამა, რა ყველგან აჭამ შენ კიდე რა გჭირს? თა ეს და ესა ჩაწერე. ესა მაგარი ბულინგი თქვი, მაგრამ ეხლა. რატო ხარ ბულინგის? რატო ხარ ბულინგი? ამოვჭრა? ამოჭერი. და გიჩივლო შენ მატრენერობა რატო? რატო? ღორივით აჭამ რა სიტყვა არის? ღორივით. აი ეგრე არის ღორივით ჭამა ქვია მაგას. ესე რო ჭამ. და რა უკვე რა. გაიგე თაკო რა სახის ღორივით აჭამ, ღორივით კი აჭამ, გემრიელად ავჭამ. ნუ და ეგ არის. გაშია სიტყვის ინტერპრეტაცია. რა მეტყობა ღორივით ჭამისა? მუცელი შესუნთქული გაქვს და. მერე მივარდება შესუნთქული რომ მაქვს. როგორ ისა არ გივარდება. გამოწი მუცელი დადექი ნორმალურად, დადექი. ეგ ღამ მაკლია თამაზას მუცელი რატო არ გამოვარდება სულ ესე ეს მათ შეიკარი, ეხა ნერვებს მომიშლი რა, შეიკარი რა სპორტულად გამოდი ცოტა რა. შეიკარი. თაკო შეიძლება სხვა ხანში ეგ წამივიდო, სხვა ხანი დააკვირდი არ გამორთვა ეს კამერა. ისი ეს ჩემზე არ გაჯერილი ესა. შეიკარი, მიდი თმა, შეიკარი. შეიკარი. შენ ჯიბრზე არ შევიკრავ, აი ესე გაშლილო. არ გავარჯიშებ. მიდი, მიდი, თავისუფალი, არ მაინტერესებს, აღარ გადავ 1000 ლარი ღებ ჩემთან 12 პერსონალური ვარჯიში. შენ 240 ლარი, აი ეგ არ დაურეკო ხელმძღვანელს. დაურეკე, მე ესე დავადე ფასი შენთან. 1000 ლარი. დღეს არის არის? 7, 8. რა ჯერ ორი ვარჯიში გაიკეთებო 250 ლარი მაგ გადავდი. ეგრე არის, შენ უფრო მეტი უნდა გადაგიხადო. 240 ლარი მომეცა ჩემთვის ვეღარ ანახავ, ისეთი ლარი შენთვის ხო დამიტოვებია. არა. ისე მიშლი ნერვებს, რომ მერე ფსიქოლოგი მჭირდება, მე და უფრო ძვირი მიჩნდება. აი მე ისე რო უთხარი, გაიგეთ ახლა გიჩივლე მეთქი ეხლა ვითომ ფსიქოლოგი მჭირდება რომ ის თანხა ამოიღო. ვიჩივლო რას მუხლები ამიკანკალდა თაზომ უნდა ვიჩივლო ხო? წადი ადე დაიწყე ვარჯიში, შეიკარე ეს თმა. შეიკარე ეს თმა, შეიკარე, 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 შეიკარე. და ეს არაფერი და ესა თმა ის შენსავით კი არა მაქვს ისა გაფჭიჩინებული რა. მიდი, მიდი, მიდი. დროზე, დროზე, თაზო, არ გამახსოვს და ბარემ კი ჩემ ადგილ რაც ჩემზე დროს ახარჯავ, ერთსაც კი აიქო. ხო, მაგას ვიძახი, მერე 1000 ლარი ნორმალური ფასი არის. მიდი. დავე დაიწყე პრესები. არა, არა.